აი ეს პროპაგანდა საყოლილი ბიზნესიზეც მინდა ვისაუბრო. სამწუხაროდ გამოდიან ეგრეთ წოდებული ბიზნესმენები, კოდუა და ნუსხები გვარებს მოკლედ დიდი მნიშვნელობა არ აქვს, გამგები გაიგებს და რა თავისთავად ჭყონია და ასე შემდეგ და ჩვენ მოძღვრავენ რომ თუ ევროპა კარებს ჩაკეტავს, ვერ განვითარდება ჩვენი ქვეყანა და ასე შემდეგ, მთელი დემაგოგია და პროპაგანდა არის ჩართული და რეალურად ხო, ჩვენ თუ კრიტიკულად შევხედავთ აღნიშნულ საკითხს, პირიქით უფრო განვითარდება. იმიტომ რომ ევროპაში ფაქტიურად ვერც ერთი დოვლათი ჩვენი ქვეყნიდან ვერ შედის და თუ შედის ძალიან დიდი რეგულაციებით, ძალიან მცირე ოდენობით და ფაქტიურად ბიზნესმენს არაფერი არ რჩება. მე მაქვს აქ საშუალო ბიზნესზე საუბარი და მცირე ბიზნესზე. აი ხოლო რუსეთის ბაზარი, რომელიც კარები გახსნილია, გვეუბნება რომ ნებისმიერი პროდუქტი შემოიტანოთ, ჩვენ მზად ვართ რომ აქ რეალიზება მოახდინოთ. ამიტომ ამაში ცუდი რა არის? და რატომ არ უნდა გამოიყენოს ქართველმა ადამიანმა ეს შესაძლებლობა და ეს შანსი? რატომ უნდა მაგალითად კონდეს ეს მიზანი რომ მაგალითად ვლადიკავკაზში რატომ უნდა გადადიოდეს ქართველი, რატომ უნდა ყიდულობდეს იქ ძეხი იქნება, თევზეული იქნება თუ სხვადასხვა პროდუქტი, რატომ არ შეიძლება რომ აქ საქართველოშივე იყოს ეს ძეხვი თუ პროდუქტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.